სალამ მეგობრებო, კეთილი ყოსკვენ მომწანება ჩემს არხზე. მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ beauty news-ების შესახებ. ჩემს მაკიაჟს რაც შეეხება, დღეს თარვები დავალაგე, ახალი კონტეინერები ვიყიდე მაკიაჟისთვის, რაღაცები გადავალაგე და აღმოვაჩინე, რომ ერთი მთლიანი შეკრა გლითა, essence-ის გლითა, თუ გახსოვთ ასეთი ორი ცალი მქონდა, მთლიანად გამომშრალი დამხვდა. ისე გული დამწყა, ისე გული დამწყა, დავჯექი. და რაც შეიძლება მეტი გლითა დავიტანე დღეს თვალებზე. ახალი гаджеტი გვაქვს ბაზარზე, ახალი აპარატი, რომელიც bold hue ასე ქვია. ეს გახლავთ მიქსერი, რომელიც თქვენთვის იდეალურ ფერს შეარჩევს, შეურევს ერთმანეთში სახლის პირობებში. ეს არის აპარატი, რომელსაც თან მოყვება სკანერი, რომელიც მიმაგრებულია ამ აპარატზე. აიღებთ ამ სკანერს, დაისკანერებთ სახეს, დააბრუნებთ უკან ისევ ამ აპარატში და მიაწვდის აპარატს ინფორმაციას თქვენი კანის ტონის, ქვედა ტონის, ფერს, ყველაფრის შესახებ, რომ იდეალური ფერები შეურიოს თქვენთვის. არის სხვადასხვა ფერების არჩევანი, ანუ ძირითადი ფერები შავი, თეთრი, წითელი, ლურჯი, ანუ ძირითადი ფერები, რომელთაც სხვა დანარჩენი ფერები მიიღება და გიმზადებთ ერთი კვირის სამყოფ ტონალურს. და ასე ვთქვათ, პრინტერის ფუნქცია აქვს, როგორც პრინტერი გეუბნებათ, როცა კატრიჯები მთავრდება, ასე ვთქვათ, ფერების და როდის უნდა შეიძინოთ. თუ რა თქმა უნდა, ყველა ფერი არ დაგჭირდებათ, თქვენი კანის ტონიდან გამომდინარე შეიძლება ლურჯი უფრო მეტად დაგჭირდეთ, წითელი უფრო მეტად დაგჭირდეთ, იქიდან გამომდინარე თბილი ქვედა ტონი გაქვთ თუ ცივი ქვედა ტონი გაქვთ. მოკლედ, იქნება რაღაცა ფერები, რომლებიც უფრო ხშირად დაგჭირდებათ და იქნება ფერები, რომლებიც უფრო ნაკლები სიხშირით დაგჭირდებათ. თითო კატრიჯი ყოფნით 4-დან 6 კვირამდე, როგორც უწერათ, იქიდან გამომდინარე, ვინ რა რაოდენობის ტონალურს იტანს სახეზე. და საინტერესო არის ის, რომ თითო ჯერზე თითო კვირის სამყოფ ტონალურს გიმზადებთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველ ჯერზე თქვა ახალი პროდუქტი გაქვთ, ან თუ ავტორიჯიც წაისვი, სხვადასხვა სეზონიდან გამომდინარე შეიძლება სხვადასხვა ფერის, სხვადასხვა ტონის ტონალურიც დაგჭირდეთ, რომელსაც ასე ხშირად რა თქმა უნდა არავინ არ გწვით და ვყიდულობთ ხოლმე. იდეალურია იმისთვის, რომ ზუსტად მოარგოთ, ანუ დაისკანეროთ სახე და ზუსტად მოარგოთ თქვენი კანის ტონს ტონალური. აპთან არის დაკავშირებული, სადაც თქვენი პროფილი გაქვთ, ანუ ეს ერთი აპარატი სხვადასხვა ადამიანმა შეიძლება რომ გამოიყენოს, მხოლოდ ერთ ადამიანისთვის არ არის. ყველა ადამიანს ოღონდ თავისი პროფილი უნდა ქონდეს ამ აპში და აპარატმა იცოდეს ვისთვის ამზადებს დღეს პროდუქტს. ესე იგი, 2024 წლის ბოლოს ელოდებიან, რომ უკვე მზად იქნება და გამოვა ბაზარზე აპარატი, ჯერ ამერიკაში და შემდეგ საერთაშორისო ბაზარზე. ფასი იქნება $292. მე მგონი არ გიგვერს. ესე იგი, შეიძლება რომ სიაში ჩაწერილიყავი, ანუ პრესეილი ქონდათ გაკეთებული და 4000 ადამიანი უკვე ელოდება აპარატის გამოსვლასო. თავიდან სულ 10000 აპარატით იწყებენ და მე რომ ნახოთ როგორ იქნება, იმასაც გეგმავენ, რომ სხვა პროდუქტების მსგავსი პროცესით დამზადება შეძლონ სახში, როგორიც არის ტუჩსაცხი, ბლაში, ბრონზერი და ასე შემდეგ, რომ ყველაფერი შეიძლება ასე ვთქვათ, მიქს მაქს გააკეთო. სახში შენთვის. არ ვიცი ამ აპარატზე რომ წავიგითხეს ინფორმაცია, უცებ ასლი გამჩნდა თავში, რომ ალბათ 50 წელიწადში ჩვენი მაკიაჟის მაგი და ძირთან მსგავსი გაჯეტებით აპარატებით იქნება სავარაუდოდ გადატენილი და ნებისმიერი პროდუქტი იქნება რაღაც აპარატთან დაკავშირებული, რაღაც აპთან დაკავშირებული და ეგრე გავიკეთებთ მაკიაჟს. ასეთი პირი უჩანს. იცით რა ძვირია, რა თქმა უნდა. არ ვიცი რა გითხრათ, თან ძალიან საინტერესოა, ინოვაციურია. რა თქმა უნდა, ყურადღებას იქცევს, ნუ 4000 ადამიანი უკვე ელოდება, რომ ფული ძენას არ გადახდილი აქვთ, რომ მიიღონ წლის ბოლოს აპარატი. თან ახლა ადამიანებისთვის, რომლებსაც არანაირი პრობლემა არ აქვთ, რომ მათთვის ასურველი შესაძლებელი ფერი არ ჩიონ მაღაზიებში, მათთვის რა თქმა უნდა არ არის პრობლემა, მაგრამ იმათთვის რა თქმა უნდა არ არის პრობლემა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც ძალიან უჭირთ ფერის არჩევა და ბევრს ხშირად უწევს ხოლმე ტონალურების შეძენა, რომელიც მე სახში აღმოჩნდება, რომ უისართოდ არ არის ჩემთვის და უბრალოდ ფულის გადაყრა. და ხშირად საკმაოდ ძვირადღირებული ტონალურებიც, რომლებიც ნუ რამოდენიმე წელს თუ დააჯამებ $200-ზე ძალიან მარტივად ახვალ. ამიტომ არ ვიცი, რაღაც მაგრამ ძალიან საინტერესოა, ინოვაციურია, ჭკვიანურია. 4-დან 6 კვირამდე კატრიჯების რაოდენობაც ესეთი თემა არის, რომ შეიძლება უფრო ხანგრძლივი დროითაც დაგრჩეს. Ну, რა თქმა უნდა, თემა ისაა კატრიჯები რა იღირება. 6 კვირაში ერთხელ, ანუ თუნდაც 3 თვეც რო აიღო. თუნდაც 3 თვეში ერთხელ, თქვათ, ორი ფერის ყიდვას რო დაგჭირდეს, რა დაჭდება ყოველ 3 თვეში ერთხელ ეგ ორი ფერი. მეფიქრო პროექტის მნიშვნელოვანი, ანუ ერთხელ თანხის ინვესტირება გასაგებია ეს $295, მაგრამ კიდევ ამ კატრიჯებისთვის რისი გადახდა მოგწევს. მოკლედ, თმის შესაღები აპარატებიდან დაწყებული, მაკიაჟის აპარატებიდან მთავრებული, ნელა სხვადასხვა ტექნოლოგიები იმკვიდრებენ ადგილს ჩვენს მაკიაჟის მაგიდაზე, მეგობრებო, რა სიტყვი. ორი ბრენდი გვაქვს ამ კვირაში, მეგობრებო, რომლებიც მალე გაიყიდებიან. პირველი არის Makeup by Mario, რაც ცოტა, ანუ Makeup by Mario სახელია ესეთი, ანუ ამ ბრენდს რო გაყიდი, მე Makeup by Mario ხო აღარ არის.
არ ვიცი, ცოტა ძალიან გულდასაწყვეტია, ძალიან არის ეს ბრენდი მარიოსთან დაკავშირებული, იმიტომ რომ მეიქაპ არტისტია, ბრენდი არის ისეთი, რომ ასე ვთქვათ, უფრო მეტად არის მეიქაპ არტისტებისთვის, სხვადასხვა პალიტრებით და ასე შემდეგ და მის სახელთან და სახესთან ძალიან არის ეს ბრენდი დაკავშირებული. ქვია მისი სახელი ხო ამ ბრენდს, სხვა თუ არაფერი. ამიტომ არ ვიცი, ცოტა ესეთი თემა ბრენდის გაყიდვა, რომელსაც შენი სახელი ქვია და მე შენ აღარ ხარ ამ ბრენდთან დაკავშირებული. Ну, როცა ასე ინვესტორები ყავს და ესეთი ბაზარზე გადიხარ და ასე შემდეგ, მეგონი ყიანურია, რომ როცა შენ ასე ვთქვათ, ესეთი საჯარო პირი ხარ და ყველა გიცნობს და ყველა შენთან აიგივებს შემდეგ ამ შენს ბრენდს და პროდუქტებს და შენი სახელი აწერია შეფუთვებზე. არ ვიცი, ძალიან საინტერესო როგორი იქნება ეგ ამბავი Makeup by Mario, Mario's Garage. და შემდეგი ბრენდი, რომელიც ინვესტორს ეძებს და სევმალე გაიყიდება, არის One Size, Patrick Starris One Size. მე ვარ ძალიან ეს ბრენდი, მათი დასაჯენი სპრეი, არ ვიცი, ვარსკვლავი არის, ნამ სუპერ ვარსკვლავი არის ნამდვილად ამ ბრენდის. ბიონსედან დაწყებული, არ ვიცი, ნებისმიერი სელებრიტის მაკიაჟის მაგიდაზე რო იპოვი ესეთი სპრეია და ნუ არ ვიცი, გაყიდვების 80% მე მგონი გასულ წელს ზუსტად ამ სპრეის დამსახურებით ჰქონდა ამ ბრენდს და ძალიან ძალიან პოპულარულები არიან. პატრიკი ზოგადად თვითონ ძალიან იყო რაღაც პერიოდი YouTube-ი, ინფლუენსერი და ასე შემდეგ. ბრენდის დაფუძნების შემდეგ ცოტა თვითონ უკვე დაიხიადა უფრო მეტად ჩაერთო ამ ბრენდის ამბებში, რაც აშკარად შესამჩნევი იყო, რომ იმდენად აქტიური აღარ იყო სოციალურ ქსელებში, რაც ფიქრობ, რომ ძალიან ძალიან ანური იყო, რადგან ჩვენ არაერთხელ ვნახეთ თუ ძველი OG YouTube-ის მაყურებელი ხართ და beauty სამყაროში ზოგადად მომხმარებელი იყავით beauty news-ების, გეცოდინებათ, რომ ინფლუენსერები, რომელთა სახელებიც ბრენდებთან იყო დაკავშირებული და მათი სახელები ერქვა, ასე ვთქვათ, მათ ბრენდებს, არ ვიცი, Tati, Westbrook-ი, Jaclyn Hill-ი, Jeffree Star-ი, James Charles-ი. არც მჯერა რომ აქტივის სახელი ვახსენე ჩემს არს. მოკლედ, არავისთან კარგად არ დამთავრდა ეგ ამბავი, ამიტომ თვითონაც მაქსიმალურად ერიდებოდა სკანდალებს და ასე შემდეგ. ძალიან იყო თავის ბრენდზე გადართული და ნიშნავდა კიდეც ბრენდს. თუმცა არასდროს არ უთქვას, რომ თავისი დაფუძნებული იყო ბრენდი, ინკუბატორი კომპანიის ინვესტიციით დაფუძნებული ბრენდი იყო და ამას თავიდანვე ამბობდა თვითონ. ანუ იდეა იყო თავისი, მარკეტინგი, ასე ვთქვათ, დიზაინის მხარე და პროდუქტები და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი ნაწილი, მაგრამ ინკუბატორი ბრენდი ნიშნავს არის ინვესტორების დიდი ჯგუფი, რომლებიც ეხმარებიან, ასე ვთქვათ, სტარტაპებს, რომ ბრენდი დაიწყონ იმ იდეით, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ, როცა ბრენდი უკვე, ასე ვთქვათ, მომგებიან ფაზაში გადადის, რომ გაყიდონ. და მე მგონი ამ ეტაპზე მივიდა One Size ხა, რომ ესეთ ციფრებს ეთამაშება, რომ, ასე ვთქვათ, ინვესტორებმა გადაწყვიტეს, რომ გაყიდონ. მაგაც მაინტერესებს, რამდენად დარჩება პატრიკი, ასე ვთქვათ, დაკავშირებული ამ ბრენდთან, იმიტომ რომ ბრენდის სახეა და ასე შემდეგ. ძალიან რა თქმა უნდა მის სახელთან ყველაფერი დაკავშირებული. მიუხედავად იმისა, რომ მისი სახელი აქვს ბრენდს, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ჭუიანური იყო, საინტერესოა ნამდვილად რამდენად დარჩება თვითონ ამ ბრენდთან დაკავშირებული. მაგაც სერიოზული ცვლილებების წელი აქვს ჩემს გლიტერებზე, მას გლიტერის წებოს წასმა დამეზარა. ხო და ისე ძალიან ცხელა, რომ აი ჩამოიღვენთა. თუ დაინახოთ, რომ გლიტერებმა სადღაც ერთ კუთხეში მოიყარეს ერთად თავი, ძალიან გთხოვთ, არ შევიმჩნიეთ. პირველი პროდუქტი, რომელსაც უნდა გესაუბროთ, არის სელინის ბრენდისგან. რატომ მიქცია ყურადღება და რატომ მინდოდა, რომ მეხსენებინა ახალი პროდუქტი, დაამატეს Bronze and Protect SPF 50 Plus Bronzing Concentrate. ანუ ბრონზერის კონცენტრატია, იმისთვის, რომ სხვადასხვა პროდუქტებში შეურიო რამოდენიმე წვეთი სახეზე, ასე ვთქვათ, ბრონზინგ ეფექტის მისაღებად. და სახელში აქვს ბრონზერი და დაცვა. SPF 50 პლუს. ანუ ხო გგონია, რომ 2024 წელს ლამის ბოლოსკენ გავდივართ ნელ-ნელა. ხო გგონია, რომ გადავლახეთ ის ეტაპი, რომ ყველამ ვიცით, რომ SPF არაფერს არ უნდა შეურიო. ამ დროს ბაზარზე გამოდის ბრონზერის წვეთები და ინსტრუქცია მოყვება, რომ შეურიეთ, რაშიც გაგიხარდეთ, სკინკია, ტონალური, SPF-ი არ აქვს მნიშვნელობა. როცა დამატებითი დაცვა მიიღოთ და თან ბრონზინგ ეფექტი სახეს. აი 2024 წელს შეიძლება კიდევ მსგავს რაღაცას რეკლამას მოწევდეთ და მსგავსი პროდუქტები გამოდიოდეს ბაზარზე. ანუ უბრალოდ ბრონზერი რო იყოს SPF 50-ით. ოკეი, ბევრი ბრენდი აკეთებს რაღაცა ეგეც, რომ ასე ვთქვათ, ინფუზია არის მაკიაჟის და სკინკეირის, მაგრამ ბლაშებია, რომლებს SPF შეიცავენ, ტუჩის ბალმებია, რომლებს SPF შეიცავენ. ანუ ძალიან ისეთი თემაა პოპულარული გასაგებია, რომ იყოს ბრონზერის. ეხლა ყველამ ვიცით, რომ ასე ბლაშის SPF-ის ან ბრონზერის SPF-ის იმედზე რა თქმა უნდა არა ვართ, მაგრამ ნუ თუ შეიცავენ ეხლა ეს პროდუქტები SPF 50-ს, ოკეი, ხო? ცუდი არ არის იყოს დამატებით, ასე ვთქვათ, მაგრამ აი წვეთები და ინსტრუქცია მოყვება, რომ ჩაამატეთ თქვენს ტონალურში, თქვენს დამატენიანებელს, აი ორ სხვადასხვა ფერშია, აკნე სეიფო, ანუ აკნეს არ გააღიზიანეს, კომედონური არ არის ეს აწერია ზედ.
ეგა ამ პროდუქტში ყველაზე მნიშვნელოვანი. 36 დოლარი. რა სხვადასხვა კატეგორიებში გადავხვდები ხა, იმიტომ რომ ესე მაქვს ესე ჩანიშნული ესენი, ამიტომ არ გაგიკვირდეთ. შემდეგი გვაქვს სუნამო Dolce & Gabbana-სგან. ოღონდ ძალიან დიდი ბოდიში თქვენთვის არა, თქვენი ძაღლისთვის. დრო არის რომ თქვენი ძაღლიც ატარებდეს ძვირადღირებულ პარფიუმს. ეს გახლავთ Dolce & Gabbana-ს ფეფე. შეფუთვა გახლავთ 24 კარატიანი ოქროთი მოოქროვილი წარწერები. თქვენ გაქვთ სუნამო, რომელიც 24 კარატიანი ოქროთი არის მოოქროვილი. თბილი ილანგ-ილანგის ყვავილების გახსნით, მუშკით, ხის, სანდალის ხის არომატებით. დატესტილია, რომ უსაფრთხო არის ძაღლებისთვის. ფასი გახლავთ 99 ევრო. ძაღლისთვის რო ყიდულობთ ამ სუნამოს და ჩუმჩუმად შენს რო ისხა. შემდეგი გვაქვს ტუჩის ბალმი ორდინერისგან, რომელიც მაინდამაინც ახალი პროდუქტი არ არის, მაგრამ აქამდე არ გქონია ბიუტი ნიუსების ვიდეო, რომელსაც ძალიან საინტერესო შეფუთვა აქვს, უნდა გითხრათ ასეთი შეფუთვის ბალმი. არც მინახავს ან არ მახსოვს, არ ვიცი, მგონი არა, სკვალეინით და ამინო აციდების კომპლექსით, რომელიც ჰიდრაციას აძლევს, ხანგრძლივად ინარჩუნებს ამ ჰიდრაციას ტუჩებზე, არბილებს და ასე შემდეგ. ორდინერის პროდუქტებს ვიცნობთ, მოკლედ ტუჩის ბალმია, რომელიც ანუ სკვიზი შეფუთვა არის, ეს რაღაცა რა ფორმა აქვს ამას, არ ვიცი რა ქვია ამ ფორმას, მაგრამ მგონი ეს ორდინერის ოს განაგვთ აღებული ინსპირაცია შეფუთვისთვის. ფერის გარეშე, ყველა კანის ტიპისთვის უწერიათ, რაც რამდენი კანის ტიპი გვაქვს ტუჩზე? შრალი. თუ ფილერი არ გაქვს, ესე იგი შრალი ტუჩები გაქვს. ცხიმიანი ტუჩების პრობლემა ვისა აქვს, ძალიან აინტერესებს. არა, ამას ვერ წავის, მაგრამ ცხიმიანი ტუჩები მაქვს, ეგეთი წინადადება ჯერ არ გამიგონია, არ ვიცი. 15 მილილიტრიანი შეფუთვა, 11 ევრო და 40 ცენტი. Ну, ordinary რომ ფასები გაზარდა, მაგას მიჩუულები ვიყავით, მაგრამ 12 ევროიანი ტუჩის ბალმი. Раз пикропт, ცოტა ზედმეტი ხوار არის. Natureum-ს აქვს ახალი პროდუქტი, შეფერილი დამატენიანებელი SPF 50+, ქიმიური ფილტრებით, ფართო სპექტრის დაცვით, glow finish-ით და ასე ვთქვათ, ღია თინთის დაფარვა აქვს, ძალიან მსუბუქი თინთის დაფარვა წარმოიდგინეთ. ნიაცინამიდით. ნიაცინამიდის გარშე პროდუქტი აღარ გამოდის ბაზარზე, ხა ეგ ყოლა მიწოდით. სამ სხვადასხვა ფერში, ღია, საშუალო და მუქი, თითოს ფასი იქნება 23 დოლარი. Natureum-ს ესეთი ფასები ჰქონდა? თუ მაგათ მეც გაზარდეს. იცით რომ ნატურიუმი ელფმა შეიძინა, ამიტომ ეხა და ეხა უფრო მეტად ნახავთ ნატურიუმს სხვადასხვა ადგილებში და სხვათა შორის მაღაზიაც გვაქვს ნიუსი, რომელსაც მოდით პირდაპირ გაგიზიარებთ, რომ ნატურიუმი დაემატა ოლტას მაღაზიებში, ოლტა ბიუტიში. თუ ამერიკაში ხართ ვინმე, ან მოგიწევთ ამერიკაში ყოფნა, ან იწერთ ოლტადან რაღაცებს, არ ვიცი რაც არ უნდა იყოს, ნატურიუმს უკვე ოლტაში იხილავთ და სხვათა შორის როგორც თქვენს იქნება ცო რაღაცა ნაკრებები და რაღაცა პროდუქტები, რომლებიც მხოლოდ ექსკლუზიურად ოლტა ბიუტის მაღაზიებისთვის, ფილიალებისთვის იქნება, რაც რა ვიცი რამდენად ჭკვიანურია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ოლტასთვის ალბათ კი მომხმარებლების მისაზიდად. Ну, არ მიყვარს, დაწუნებული ვარ უფრო და უფრო მეტ სხვადასხვა ონლაინ საიტებში თუ მაღაზიებში ნახავთ ნატურიუმს, მალე დაწუნებული ვარ საერთაშორისო ბაზარზე და უფრო მეტად ხელმისაწვდომი გახდება ყოველთვის, იმიტომ რომ ну, ელფსე კუთვნის და ელფი ვიცით, რომ ძალიან საერთაშორისო ბრენდია და თითქმის ყველა ქვეყანაში არის წარმოადგენელი, ამიტომ მე გამბავე არ გამკვირვებია. Color Pops აქვს ახალი ბლანშები, თხევადი ბლანშები, რაც მართალი გითხრათ გამიკვირდა, რომ აქამდე არ გამოუტანიათ ბაზარზე თხევადი ბლანშების ბუმი რო იყო, იმიტომ რომ Color Pops საკუთარი ლაბორატორია აქვს, თვითონ სახლში ამზადებენ პროდუქტებს, ამიტომ არის უფრო ბიუჯეტური, მიუხედავად არჩეულებრივი ხარისხისა, მათი კოსმეტიკა, მათი პალიტრები და სუპერ შოკ თვალშტილები, იცით რომ ჩვენც გვაქვს ინას ბიუტი პლეისზე არაერთი პროდუქტი მაქვს მათი და ეს გემრიელი გლიტა, რომელიც ახლა თვალზე მისვია, ეგეც Color Pops არის არჩეულებრივ პროდუქტებზე აქვთ არჩევანი, სხვადასხვა Kylie Cosmetics-იც თავიდან Color Pops-ის მიერ მზადდებოდა, Color Pops-ი ამზადებდა Kylie Cosmetics პროდუქტებს ზუსტადრე თავიდან, სანამ rebranding-ს გააკეთებდა Kylie და მე უჩივლა Color Pops-მა, იმიტომ რომ ძალიან მოიპარეს Color Pops-ის დიზაინი და ასტაში, მოკლედ მახსოვს რომ მაგაზე ერთი სკანდალი და სასამართლო პროცესები იყო მაშინ. მოკლედ ჰიალურონის მჟავით ხანგრძლივად რჩებაო. 2-4-8 სხვადასხვა ფერში, თითოს ფასი არის 10 დოლარი. გახანი აღარ შემიკვეთავს Color Pops-ის საიტზე არაფერი. არ და როგორ არ მჭირდება არაფერში ხა ბლაში, აი საერთოდ არაფერში. აი Prada-ს პარფიუმს Paradox დაწმებული ვარ, უკვე ყველა იცნობთ, რომელიც ორიგინალური ვერსია მეც მაქვს. არაჩვეულებრივია, ძალიან ძალიან გემრიელი. აი, ფიქშტები აქვს, ფიქშტები.
ამისი ინტენს ვერსიაც აქვს, რომელიც უი ესე უკვე მაგაჩვენებდით. ანუ ეს უფრო ყოხდა და ლამაზად მოკლედ. ამისი ინტენს ვერსიად გამთამატეს, რომელიც საფხულის უნამდვილად არის, მაგრამ ზამთრის სიაში აუცილებლად მაქვს ჩამატებული სრულების სიაში და აუცილებლად შევიძენ, მაგრამ ეხლა დაგვიმატეს კიდევ ერთი ახალი ფლორალ ვერსია, ანუ ყვავილების ვერსია, ჟასმინი, ნეროლი, მუშკი, ბერგამოტი, ქარვა. მოკლედ, თან ისეთი, ანუ ორიგინალი პარფიუმის ნოტებიც გვაქვს, თან ცოტა უფრო მეტად სუბუქი ნოტებიც გვაქვს ჩამატებული შიგნით, რომ აი ბერგამოტი მაგალითად ეს ცოტა ფრეში, ციტრუსოვანი, ცოცხალი არომატი უნდა მისცეს. აი ძალიან ძალიან მაინტერესებს, ძალიან ძალიან მაინტერესებს. 30 მილილიტრიანი შეფუთვა $98 ღირს. ვაო. ძალიან ძვირია იმასთან შედარებით, რაც ორიგინალი ვერსია აქვს. ნუ ოკეი, ამის შემდეგ ერთი, ეს უკვე მეორეს უნდა მომ, რომელიც გამორის, ამიტომ რა გასაკვირო თქვა, ორიგინალი პარფიუმის ფასმა დაიწია, მაგრამ ამის 30 მილილიტრიანი შეფუთვაში არ ვიცი. €50 მაქსიმუმ. კონდეს მაგდენიც არა შეგვი, კონდეს არა მაგდენი ალბათ. ვერ ჩამოყალიბდი. მაგრამ თითქმის $100 30 მილილიტრიანი დიზაინერის უნდამოსთვის, რაც არ უნდა მაგარის უნდა მოიყოს. არ ვიცი, ცოტა მეძვირება, ცოტა მეძვირება. ნახოთ ევროებში ფასი რამდენი იქნება, ეხლა მე აქ დოლარებში ამომიგდო ფასი, მაგრამ მაინტერესებს ევროებში როგორი იქნება ფასი. მაკმა 40 წლის იუბილე აღნიშნა და თავისი აიკონ ტუჩსაცხები დააბრუნა შეზღუდული რაოდენობით თან სამწუხაროდ, რომელსაც რა თქმა უნდა მერე ვერ მიუსწრო. დააბრუნა ბაზარზე. ვის გახსოვთ მაკის 90-იანი წლების აიკონ ტუჩსაცხები? კონსილერ ტუჩსაცხები, ფლეშპატ, მოდელი რო არ არსებობდა მაგ ტუჩსაცხის გარეშე. ახალი შეფუთვები დააბრუნეს ეს 8 აიკონ ორიგინალი ტუჩსაცხი, ბაბლ შოტ, ბაბლს, შანჰაი სპაის. იმედი მაქვს კიდე დაამატებ, იმიტომ რომ ასეთ რაღაცებს შეზღუდული რაოდენობით როგორ უნდა ქონდეს. რაც ნახე რევიუები, მაგალითად ერინ პარსონის რევიუ, თუ ერინ პარსონი არ იცით ვინ არის, დაგუგლეთ. ერინ უნდა იცნო, ანუ თუ რაიმე შეხება გაქვს მაკიაჟთან და თუ გინდათ ზოგადად ვინტაჟი და ვინტაჟური მაკიაჟი და მაკიაჟის ისტორია და ასე შემდეგ, ერინ უნდა ყავდეთ გამოწერილი. აუცილებლად. ერინი არის საოცრება. მეიქაპ არტისტი არის, ბრენდი აქვს, ვინტაჟურ კოსმეტიკას აგროვებს, ისეთ რაღაცებს ნახავთ მასთან, ისეთ რაღაცებს, რომ ნიუ-იორკში უნდა მაკიაჟის მუზეუმის გახსნა. წარმოიდგინეთ, როგორ ვინტაჟურ მაკიაჟს უნდა ფლობდეს, მოკლედ. საცერემია. Fenty Beauty გამოცოცხლდა და გამოცოცხლდა და გამოცოცხლდა და რიანა დაგვიბრუნდა და მოკლედ ვილაპარაკეთ უკვე მაგამბალზე და გრძელდება ისევე ყველაფერი. ახალი ტუჩის ბალმები, შაინ ბალმები გამოიტანეს ბაზარზე, პლუს ტუჩის კონტურები, რაც ყოველთვის ძალიან ძალიან მიკვირდა. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ Fenty Beauty-ს ტუჩის კონტურები არ ქონდა? აი, what? თაკმაოდ ძლიერი შაინს ტუჩის ბალმებია, რომელსაც ასევე საკმაოდ ძლიერი პიგმენტი აქვს. ვიცი რომ ხა ძალიან ძალიან მოდაში იყო და ყველა ბრენდს ჰქონდა ეს ტუჩის ტინტები, შეფერილი ძლიერი შაინით, ტინტები და ზეთები, განსაკუთრებით Elfi და Nyx-ი და თუნდაც Naturium-საც ბალმები შეფერილი და ასე და ასე შემდეგ. ყველაზე მეტი პიგმენტი უნდა გითხრათ, რომ მაინც Fenty-ს აქვს. შაინიც, ანუ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი შაინის არის Fenty-ს ტუჩსაცხები. კვალეინით, შეისკარაკით, კივის ზეთი, ე ვიტამინით და 8 საათამდე რჩება ძურცო, რაც რიანა მიყარხარ, მაგრამ არ გვინდა ახლა ეგ. $25 ეღირება თითო ცალი. Makeup by Marios აქვს, არ ვიცი, ზაფხულისთვის იდეალური ფერებით ახალი კოლექცია. Soft Pop Plumping Blush. 4 სხვადასხვა ფერში და რევიუები რაც ნახე, ყველა გაგიჟდა და გადაირია. ну блашების სეზონი გვაქვს ისედაც და sunset blush და სხვა სხვა ფერების ბლაშები ერთმანეთს ჩარევა და მოკლედ ვიცით რა ამბავია და რა ხდება ინტერნეტში ამიტომ ფიქრობ რომ იდეალური დანამატი იყო ახლა მათი კოლექციისთვის და ფერები აი ეს პორტოხლისფერი ბლაში არის რაღაცა ვაუ ვაუ თითო სპასი იქნება $30 moisture glow პატენტირებული plumping lip shrati რომელსაც ასევე მაღალი shiny იქნება შაინი ტუჩებზე, შაინი ლოყებზე. მეგობრებო, თუ რამეს ეძებთ, ცოტა უფრო ძვირია სამომთ. ანასტასია ბევერლი ჰილს. მაგათი რამე თოსი ძალიან მომეწონებოდა, რაც წარმოვიდგენდი. მაგათი ახალი velvet matte liquid ხავადი ტურსაცხა. ძვირია €26 ღირს €27 Sephora-ში. იმ დღეს ტესტავდი ზუსტად, აი ისეთი გემრიელი ფორმულა აქვს, ისეთი გემრიელი ფორმულა აქვს, რა უგემრიელესი და ფერებში ძალიან ლამაზი არჩევანი აქვს, მაგრამ მელოდები რომ ხა შემოდგომაზე ეს გრინჩი შემოდგომის ფერებსაც დაამატებენ აუცილებლად. აუცილებლად. ეგეთი კარგი ხარისხის velvet finish-ით, matte finish-ით ტუჩსაცხი. ეი ტუჩსაცხი. ტუჩსაცხი ძლიერი პიგმენტით
მე დღესაც Velvet Effect-ით ტუჩის თინთიმის ვიაღონთ ეს გასაუბრეთ ხოთაშორის ინსტაგრამზე ნინას ბიუტი პლეისზე დავამატეთ პერიპერას ტუჩის თინთები და ესეთი კომფორტული რამეა რომ აი საერთოდ ვერ გრძნობ უფრო ტუჩზე რამე გისვია. მოკლედ მე მზად ვარ რომ დავუბრუნდეთ მათ ტუჩებს მეგობრებო. ტუჩებს რაც შეეხება. ლუი ვიტონი აი ესეთი ექსტრავაგანტული შეფუთვებით ტუჩის ზეთით გამოვიდა ბაზარზე. ძალიან ძლიერი shine effect-ით, რომელიც ატენიანებს ტუჩებს 24 საათის განმავლობაში. 4 სხვადასხვა ფერში. უნდა გითხრათ რა შეფუთვა მომხდარა. ძალიან საინტერესო შეფუთვა აქვს. ანუ ეს არ დაიდება რა სადღაც უნდა ჩადო აუცილებლად. ანუ საკიდი აქვს რაღაც სეზონად ჩამოკიდო და ესე ატარო რომ ნო ბრენდის ხსნა. რა თქმა უნდა აქსესუარს ატარებ. აი და შეიძლება ღირდეს ტუჩის ზეთი. თუნდაც ეს დიზაინერის სახლის. $74. მაგრამ გავითვალისწინოთ რომ ტუჩებს 24 საათის განმავლობაში ატენიანებს. ასე რომ Anastasia Beverly Hills აქვს სხეულის shimmer ზეთები სამ სხვადასხვა ფერში, თეთრი, brilliant-ის ეფექტით, rose gold-ი, ვარდისფერი, ოქროს. Rose gold-ს რა ქვია ქართულად? არ ვიცი, rose gold-ი და ოქროსფერი, მუქი რუჯის ეფექტით. შეფუთვებია ისეთი ლამაზი. ფილტრიადეთ რა თქმა უნდა, ხა ეს Instagram-ის ფოტოებს უყურებ, მაგრამ შეფუთვები და თვითონ ეს წვენი ზეთი შიგნით არის ისეთი გემრიელი, ისეთი გემრიელი. ძალიან დებილური სურვილი მიჩნდება, რომ მე თუნდაც თაროზე დასადებად $38. თაროზე დასადებად. რა უნდა გითხრათ, ხო ვფიქრობთ, რომ ეს როცა ფერად მაკიაჟს თქვენ საკუთრებ თვალის ფერად მაკიაჟს ეხება საქმე, მაინც უფრო ესეთ ბრენდებთან გვხვდება ხოლმე ესეთი ფერები ხა. ძვირადღირებული ბრენდები, დიზაინერის სახლის ბრენდები მაინც არ რისკავენ რა თქმა უნდა ასეთ ფერებს. მაგრამ შანელმა აღერთი შემომხედეთო ამ მათ ახალ თვალის შტილების ოთხეულებს შეხედეთ ძალიან გთხოვთ ვიღაცა ახალი ყავთ თიმში ვიღაცა ახალი ზის ოფისში და რაღაცა ახალი იდეებით ამარაგებს შანელის ხალხს მეგობრებო პირდაპირ გეტყვით რომ არ ველოდებოდი რომ ასეთ ფერებს ვნახავდი შანელთან. ცოტა შორის ეს საცოდავი ფუნჯები რო უდევთ შიგნით. ფუნჯიც არ ქვია მაგას, მაგონი არც ვიცი რა ქვია. 90-იან წლებში რომ მოყვებოდა პალიტრებს. ცოტა შორის დიდი ამბავი იყო მაგას, ანუ რატო არ იღებს სირცხვილია. ნუ აი, რანაირად შეიძლება 100 ევროიან პალიტრაში, აი ეს რა უბედურებაა და ცოტა შორის წარმოამდგენ რომ ისაუბრავ ამ თემაზე, რომ ნუ ესეთ მაკიაჟს ახახო წარმოგიდგენიათ როგორი ქალები ყიდულობენ ძირითადად და გქონდა ცოტაშორის ტესტიო მაღაზიაში, ონლაინ არა, მაღაზიაში გქონდა მსგავსი შეფუთვები ფუნჯებსგან და სერიოზული პროტესტი მივიღეთ მომხმარებლებისგან, რომ ჩვენ ამ ფუნჯებს ვიყენებთ და ფას რომელსაც ვიხდით ამ პალიტრებში, ჩვენთვის იგულისხმება, რომ ეგენი უნდა ახლდეს შეფუთვებს. აი ეს საცოდაობები, აი ეს საცოდაობები. ეკათითის დატოვა. ბამბის დისკის თავიანი პლასტმასის ჩხერი. პრეტენზია გამოთქვეს, დარწმუნებული ვარ, აი მილიონერმა ქალბატონებმა რომ ეს უნდა ახდეს პარტას. არიანა გრანდეს პარფიუმების მოყარული თუ ხართ? მე მაქვს ერთი არიანა გრანდე, აი აქტეს, რომელზეც როგორც ამბობენ ბაკალავრის დუპარიო, სეფორაში იქნებიან ხელმისაწვდომი, აქამდე არ იყიდებოდა ეს ბრენდი სეფორაში და თუ გაინტერესებდათ ამ ბრენდის უნამოები და სეფორაში შოპინგობთ ხოლმე, აწი შეგეძლებათ რომ სეფორასაც შევკვეთოთ. Bath & Body Works თუ გახსოვთ ეს ბრენდი ბოდი შოპის სილამაზის ბნელი მხარე. მათი გაკოტრების ისტორიაზე ვისაუბრეთ იმ ვიდეოში ვახსენე სხვადასხვა ეს ბრენდი და ეხლა რომ დავინახეთ ხალხში მომხდა და უნდა მეთქვა თქვენთვის რომ კოლაბორაცია აქვთ Bath & Body Works და Stranger Things Netflix-ის სერიალი ვისაც გიყურებიათ პირველი 3 სეზონისთვის 2 სეზონისთვის აღარც მახსოვს ჯერ კოვიდის ამბავი იყო მე ისეთ რომ ჰოლივუდში გაფიცვები იყო რომ ხელოვნური ინტელექტი არ გამოიყენონ ფილმების გადაღებისას და მსახიობები არ ჩაანაცვლონ ხელოვნური ინტელექტით და ამის გამო ძალიან ბევრი პროექტი იყო გაჩერებული და ამასობაში ეს ბავშვები გაიზარდნენ. მაგალითად ეხა მილი ბობი ბრაუნი, აი რაღა დროს ეს არის რომ ქალია უკვე, რომ მასში ითამაშოს რაღაცა ქვია. მაგ სერიალში სადაც ეს თავგადაპარსული პატარა გოგოს როლს თამაშობდა. საერთოდ თუ გაგრძელდება ეგეც კითხვის ნიშნის ქვეშ არის მე მგონი, მაგრამ ვისაც გიყვარს მსგავსი ფანტაზიის სერიალები, შეიძლება ცუდი საყურებელი არ იყოს, მაგრამ ძალიან დაიზარდნენ ეს ბავშვები. თან მას შემდეგ ინოლა ჰოლმსის სერიალი არა ფილმია. თუ არ გიყურებიათ ინოლა ჰოლმსისთვის Netflix-ის ფილმი არის ეგეც. ჰენრი კავილის მონაწილეობით რა თქმა უნდა. თქვა რომ მეტი ამიტომ საკმარისია რომ მოძებნოთ და უყუროთ სერიალს. ძალიან ძალიან საინტერესო იყო და მაგისი ორი ნაწილი იყო, უკვე თუ ერთ ნაწილს ვუყურებ ხოლმე. მოკლედ შემდეგი ნაწილი მეორე ან მესამე. მე მგონი მესამე ნაწილი იქნება მალეო და იქ უკვე სერიოზულად ესეთი ახალგაზრდა გოგონას როლს თამაშობს და აქ ამ პატარა ბავშვის როლის ავარავდოთ.
ამგონია რომ ექსტერიერი გაგზავნეს, მაგრამ იმდენად პოპულარული არის, რომ მაინც კოლაბორაციები კეთდება სხვადასხვა ბრენდებთან ყოველ შემთხვევაში. სეფორაზე არის ესეთი ბრენდი LYS, შეიძლება უფრო ბიუჯეტური სეფორას ფასებისთვის უნდა გითხრათ, თუმცა საკმაოდ კარგი ხარისხი აქვს სხვადასხვა შორის მათი ბლაშები, ბრონზერები, კონტურები. ანუ საკმაოდ კარგი ხარისხის პროდუქტები აქვს და ესეთი ძალიან დამახასიათებელი სამკუთხედის ფორმის შეფუთვები და გამახსოვრდებათ მაგითამდე ბრენდი და გამოირჩევა სხვა ბრენდის შეფუთვებიდან და მოგხვდებათ ხოლმე ხშირად თვალში. ახალი დასაჯენი პუდრა დაამატეს. პირველად ვნახე დასაჯენი პუდრა მსგავსი სამკუთხედის ფორმის შეფუთვით. ძალიან საინტერესოა რომ დარჩნენ ერთგულნი თავიანთი ცნობილი შეფუთვის და პუდრაც მსგავსი შეფუთვით გამოიტანეს ბაზარზე, რომელიც 7 სხვადასხვა ფერში აქვს ყოველ შორის. ძალიან მაინტერესებს რამდენად წვრილი ეს HD ტექსტურა იქნება ამ პუდრას, იმიტომ რომ სხვადასხვა ფასისთვის, რაც სეფორაზე ნორმალური ფასია, საკმაოდ კარგი ხარისხის კარგი პროდუქტები აქვს და ეს პუდრაც ძალიან მაინტერესებს. ბრენდის სახელი LYS არის Love Yourself. გიყვარდა საკუთარ თავი. მოგეთ ძალიან ესეთი პოზიტიური ბრენდია და ძალიან თვალში მომხვდა ეს პუდრის შეფუთვები, რომ დავინახე და თქვენთვისაც მინდოდა რომ გამიზიარებით. შემდეგი სუნამო ჩემი აბსოლუტური ფავორიტი, YSL-ის Lip, რომელიც ამისი Le Parfum არქივის ვერსიას დაამატეს. ეს სუნამო თუ კომპლიმენტების მიღება გინდათ, თუ გინდათ რომ ვინმეს თვალში და გულში ჩაუვარდეთ, გამორიცხულია ამ სუნამოს ვატარებდე და კომპლიმენტი არ მივიღო და არ მითხან რა გასხია. და ეხლა მე ნელა რომ ბალაგებ თავს. ახლა დაამატეს ფლორალ ვერსია, ყვავილოვანი ვერსია, რაც სავარაუდოდ იმას გულისხმობს, რომ ეხლა ზაფხულის სეზონისთვის უფრო უნდა იყოს. თქვით ესე ძალიან სექსუალური ვერსია იქნებაო, ძალიან ვანილით გაჯერებული, კრემოვანი ქოქოსის არომატებითო, ფორთოხლის ყვავილების არომატიც გვაქვს რა თქმა უნდა. ყველაზე პატარა შეგვიძლია $35, 50 მილილიტრიანი $95 და 100 მილილიტრიანი $165. ოკეი, 30 მილილიტრიანი $35. ხომ შეიძლება? არ არის ძვირი, ახალი სუნამოსთვის თან ასეთი ძალიან ძალიან მაგარი სუნამოსთვის. აი ამ პროდუქტს რაც შეეხება, ვფიქრობ ახლა Real Technique, რომელიც სხვადასხვა სპონჯები არა, მაკიაჟის ღრუბლები და ფუნჯები და ასე შემდეგ მიყვარს მათი სპონჯები სხვა შორის. ცნობილია ასეთ რაღაცებით. ახალი ღრუბელი აქვთ, რომელზეც არის თითის პრინტი. თითის ანაბეჭდების პრინტი. რომ ვითომ აი თითით რო წაისვა ტონალური იმ ეფექტს მოგცემს. ანუ თუ თითით რო წავისმევ იმ ეფექტს მომცემს, მაშინ ის რატომ დავიყიდო? $9 და თითით რატო არ წავისმევ პირდაპირ თუ იგივე ეფექტს მომცემს. ანუ ხაზებს არ დატოვებსო, ძალიან ერთიანად გადატარდება ყველაფერიო. რანაირად არ დატოვებს ხაზებს, როცა ხაზები დაახატეთ, დააპრინტეთ ზეთ სპეციალურად. რაც ნახე ეს ფოტო, მას მე რო ფიქრობ, რა დადებითი მხარე არის ამ პროდუქტში, ანუ რატომ იდეა? ხავთებთ რაღაცა პლუსი რო ვთქვა და მომძებნო და ვერაფერი ვერ მოვიფიქრე. თქვენ თუ მოგაფიქრდებათ რამე, სიამოვნებით გამიზიარეთ კომენტარებში, რატომ უნდა იყიდო მაკიაჟის ღრუბელი, რომელსაც თითის პრინტია. შემდეგი სუნამო ვალენტინოსგან გვაქვს, მეგობრებო, Born in Roma Families ოჯახს ახალი სუნამო დაემატათ, Gold Edition, ოქროს კოლექცია დავამატეთ, მოკლედ. იტალიური მანდარინი გვაქვს გახსნაში, გარდენიას ყვავილების აკორდები, Solar Coco არომა. ეგ ახლა ქართულად როგორ არც მკითხოთ. არც მკითხოთ. Spicy aromati ekneboda. რა თქმა უნდა, როგორც იცით, იგივე მამაკაცებისთვისაც, ანუ ყველა სუნამო, ხომ? მე მგონი ყველა სუნამო ამ კოლექციაში Born in Roma, როგორც ქალებისთვის, ისე მამაკაცებისთვის, ორივე აქვთ ხოლმე. ედარი, ვანილა, ქარვა, უფრო ისეთი spicy, შედარებით უფრო მძიმე ნოტებით არის მამაკაცებისთვის ვერსია, ულამაზესი შეფუთვებით. ეს როგორც ასე ვთქვათ, დუო ორივე ერთად, უფ, წარმოვიდგენია როგორი ლამაზე იქნება. მანდარინის არომატი შეხოთ ძალიან ძალიან კარგია გახსნაში განსაკუთრებით. აი ისეთ ძალიან ძალიან გასხვებულ არომატს აძლევს სუნამოს. ნუ გააჩნია რა თქმა უნდა ყველა ბრენდი სხვანაირად ამზადებს და ყველა სუნამოს შეიძლება სხვანაირად შეგხვდეს არომატი, მაგრამ ანანასი, სხალი და მანდარინი. აი ეს ხილის, აი ეს ხილის ნოტები გახსნაში დააკვირდით სუნამოებს ამ ნოტებით. ყოველთვის ძალიან გამორჩეულები არიან ხოლმე. მოდაბრუნავსო რომ ამბობდნენ. ძალიან მეცინებოდა მაგ ამბავზე, მაგრამ ეხლა რაც ასაკი მემატე, მე თვითონ ხედავ რომ მოდა ბრუნავს, აღარ არის ასაცილო. საერთოდ არ არის ასაცილო. Urban Decay's Naked პალეტა თუ გახსოვთ. თუ იყავით მაგ დროს მაკიაჟის სამყაროში.
ყველა რომ ამ პალიტრის შესახებ საუბრობთ. ყველას რომ ეს პალიტრა გქონდა, YouTube-ს ვერ გახსნიდი, რომელიმე beauty influencer-ის ვიდეოზე ვერ დააკლიკებდი, რომ ეს პალიტრა არ შეგხვედროდო. ყველა ამაზე ლაპარაკობდა, ყველას ეს უნდა და ხოდა რამდენი came დააბრუნეს. დააბრუნეს იქ ეს პალიტრა გაუმჯობესებული ფორმულითო, როგორც გითხრეს, იმედი მაქვს, იმიტომ რომ ფასი $59 გაუმჯობესებული ვერსია, იმაქვს რომ ფორმულაციას გაუმჯობესებული ვერსია, 12 ნეიტრალური ფერით, მატი, შიმერი, მეტალი, მეტალიკი, მეტალიკს როგორ ამბობთ ქართულად? მეტალის ჭრილი და velvet satin finish-თან. ოთხივე სხვადასხვა ფინიშით ჭრილები გვექნება პალიტრაში. ძალიან ძალიან საინტერესო სანახავია, როგორ ბრუნავს ეს ყველაფერი. ტუჩის ბალმებს რაც შეეხება, მან ასად არ წავსულ ვართ. ეგ ამბავისო ტრენჩია და წლის ბოლომდე მე მგონი ეგრე დარჩება. Elf Cosmetics-ს აქვს ახალი ტუჩის ბალმები, უფრო სწორად, დუო გააკეთეს ორი ახალი არომატით, ანუ ეს ბალმები სადაც ქონდათ ორი ახალი არომატი დაამატეს, საზამთრო და მანგო. თითო სპასი გახლავთ $8. ვისაც გიყვართ ან მანგო ან საზამთრო, ამათ საერთაშორისო საკმაოდ ძლიერი სენტი სხვადასხვა გემო აქვს, ანუ სულიც ამ ხილის რა ხილის ბალმის შესახებაც ვსაუბრობთ. თუ გიყვართ ეგენი, შემდეგ ახალი სუნამო. როდის ვთქვი მე 2024 წელს სუნამოების წელია თქო? როდის იყო ეგ? გასული წლის დეკემბრის ბოლოს თუ იანვრის დასაწყისში? რაღაცა ეგრე. ეგ იყო ჩემი ესა წინასწარმეტყველება 2024 წლისთვის, სუნამოები და სელებრიტების ბრენდები. რეპლიკას აქვს ახალი სუნამო Afternoon Daylight. პალეტის ყალი, რა თქმა იცით, რომ რეპლიკას ეს სუნამოები პალეტის ყალია და არა პარფიუმი. თბილი და სპაისი გურმანი პარფიუმიო. ანუ შემოდგომის სუნამოების გამოტანა დაიწყეთ ბაზარზე, მეგობრებო. მადაგასკარის ვანილა, სანდალისხე, ძალიან კრემოვანი, რიჩი, იუნისექსი სუნამო იქნება, ანუ როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცებისთვისო, მაინტერესებს ძალიან. რეპლიკას იუნისექსი სუნამოები ჩემი აბსოლუტური ფავორიტები არიან, როგორც By the Fireplace-ის Just Club, ორივე იუნისექსია და ორივე დიდი სიამოვნებით ვიყენებ ზამთარში. ესეც ძალიან ძალიან მაინტერესებს. პატარა შეფუთვა იქნება $35, საშუალო $85 და დიდი შეფუთვებით $155. ოკეი, ტუალეტის ყლისთვის ძალიან ძალიან გემრიელია რეპლიკა სუნამოები და ვიცი, გიჟდები მაგაზე, მაგრამ 3 საათი სუნამოებია. Ну, ტუალეტის ყალი პრინციპში ზარას ტუალეტის წყალი, სუნამოები ტუალეტის წყალის კონცენტრაციით უფრო დიდხანს რჩება ხოლმე. 10 ევროიანი, ვიდრე რეპლიკას 100 ევროიანი ტუალეტის წყლის კონცენტრაციით სუნამოები სამწუხაროდ. უნდა ვთქვათ ეხა გულწრფელად როგორც არის. რაღაცა საოცარი ნოტების კომბინაციაა, მაგრამ 3 საათიანი სუნამოა, ეგეც უნდა ვთქვათ. Blake Lively ვის გვიყვარს? კიდევ ერთი სელებრიტი, კიდევ ერთი ახალი ბრენდი. თმის პროდუქტების ხაზით გამოვიდა Blake Brown Beauty, ასე ერქმევა, უბრალოდ თქვია. სხვადასხვა ტიპის თმისთვის შამპუნები, ნიღბები, შრალი შამპუნი, სამკურნალო ნიღბები, თმაში დასატოვებელი კონდიციონერები. თითქმის ყველაფრის ფასი არის, ასე ვთქვათ, მერყეობს $17-დან $25. ბიუჯეტურია, თქო, ვერ გეტყვით ხა, მაგრამ ნუ სელებრიტის ბრენდისთვის Blake-ს ულამაზეს სიტმა აქვს და ძალიან ცნობილი სერიალიდან Gossip Girls, რომელიც, სამწუხაროდ, OG სერიალია დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის გამოყოლებული და თმა და ულამაზესი ფერის თმათან. მე მგონი ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, ამიტომ იდეალური სულა იყო თმის ბრენდით გამოსვლა თან. შეფუთვები არის ძალიან ელეგანტური, ძალიან უცხო, ძალიან დახვეწილი, ძალიან ლამაზი. მეგობრებო, მოემზადეთ. მოემზადეთ. ჩაალაგეთ საცურაო კოსტუმები, დაკეცეთ მზის ქოლგები, აღარ გჭირდებათ აგვისტოა და საშობაო კოლექციებიც აკარია. ჩვენმა საყვარელმა YSL-მა გახსნა 2024 წლის საშობაო კოლექციების მარათონი ახალი საშობაო კოლექციით, რომელიც რეალურად ერთი და იგივე პროდუქტებია, ზუსტად იგივე ქონდათ შაშანაც. შეფუთვებიც კი არ შეხუცვლიათ, მე მგონი კალენდრის გარეკანი შეცვალეს ერთი. Ну, ტუჩ საცხებში აქვთ ახალი ფერები დამატებული, ერთი თუ ორი სულ უნდა ვთქვა ეგ. საშობაო კალენდრის შეკვეთა შეგიძლიათ უკვე. Ну, ოღონდ გავითვალისწინოთ, რომ ეს პრე ორდერ არის, ანუ პრე შეკვეთა არის, ეხლა აგვისტოში არ მოგივიდეთ, რა თქმა უნდა, სიაში ეწერებით შეკვეთას აკეთებთ და ნოემბერში მოგივიდეთ. მაგრამ უკვე ბაზარზეა. უკვე ბაზარზეა. უკვე შეგვიძლია შეკვეთის გაკეთება. გავძებით, აგვისტომდე მოведით. რატომღაც მაინც ადამიანურად მომიტევეთ, ადამიანურად მეგონა, რომ ჯერ ჰელოუინის კოლექციებით დავიწყებდით, იმიტომ რომ ჯერ ჰელოუინია ერთი თვით ადრე ვიდრე შობა, მაგრამ ეს ხელს არ გვიშლის იმაში, რომ აგვისტოს დასაწყისში საშობაო კოლექცია გქონდეს უკვე, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ჰელოუინის კოლექციებს აგვიანდებათ. ეს ბრენდები რას ფიქრობენ ამ აგვისტოში? მე მგონი ჯერ კიდევ შვებულებაში არის მარკეტინგის ხალხი. აგვისტოში რომ ჰელოუინის კოლექცია არა გაქვს და
აგერ ვაი ესელ საშობაო კოლექცია აქვს უკვე. ეს ბრენდები რას ფიქრობენ ვიარ ვიცი. კარგი მეგობრებო, თუ სხვა მსგავსი ვიდეოები გაინტერესებთ, რა ხდება ზოგადად ბიუტი კომუნიტიში, პლეილისტზე გიტოვებთ ვიდეოს ბოლოს. ერთი დროს YouTube-ის ალგორითმი შეარჩევს თქვენთვის და თუ დრო გაგცემულებთ გააგრძელოთ ყურება, არ დაგაზრდეთ ახალს გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს ახსნას და ყველა ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღესთვის კიდევ სულ ეს იყო დიდი მადლობა ჩემთან და თქვით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. ჩაო.